ფესტივალის დასვით კონცერტზე გრიბოედოვის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში წარმოდგენილი იყო პროექტი ასტორი, რომელიც დრამატულობით, ვიზუალური ესთეტიკითა და მასშტაბური ქორეოგრაფიით იყო დატვირთული. ღამის სერენადების ფარგლებში ჯამში სამ ქალაქში 6 კონცერტი გაიმართა. ღონისძიების მხარდამჭერი კულტურის სამინისტრო, მერია, შემოქმედებითი საქართველო და იტალიის საელჩო იყვნენ. ძალზედ განსაკუთრებული ფესტივალი გამოვიდა, დიდი წარმატებით ჩაიარა. ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ ეს კონცეფცია და ეს პროგრამის და სოლისტების შემადგენლობა ამოდენ ასეთი წარმატება იქონია პუბლიკის წინაშე. ძალიან აქტიურად იყო წარმოდგენილი წლევანდელ პროგრამაში იტალიური პროგრამა. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის იტალიის საელჩოს, რომელიც მერიასთან ერთად არის უკვე ბევრი წელია ამ ფესტივალის მხარდამჭერი. კმაყოფილი დარჩნენ როგორც მსმენელები, ასევე ფესტივალის ყველა მონაწილე. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია, მე დროებით გემშვიდობებით. ნახვამდის.